2015 წელი კიდე ერთი გაგრძელება იყო იმ ქართული ტრენდის, რომ ელექტრონული მუსიკის ბუმი, რომელიც რამდენიმე წელს წინ დაიწყო და უკვე ნუ არც არავინ აღარ ახსენებს საერთოდ იმის გამო, რომ ბუმიც აღარ ქვია უკვე რა ხდება თბილისში და ზოგადად საქართველოში, იმიტომ რომ ნუ სულ ცოტა აღმოსავლეთ ევროპაში ერთ-ერთი ყველაზე განვითარებული ელექტრონული მუსიკის სცენა გვაქვს. ყველაზე მეტი ახალი მოვისმინეთ ისევ და ისევ ელექტრონული მუსიკის შემქმნელებისგან, პროდიუსერებისგან. ეს იყო იმ აქტა, რომელსაც ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული ლაივი ჰქონდა წელს. HVL, Panchali, ეს DJ-ები, რომლებიც ყოველთვის ხარისხიან სეტებს გვთავაზობენ ხოლმე. აქ აღარ არის უკვე იმაზე საუბარი, რომ ერთი და ორი კლუბი არის, რომელიც რაღაც საქმეს აკეთებს. იმის გამო, რომ კონკურენცია ძალიან დიდია, სულ უფრო და უფრო მეტ მაღალი დონის არტისტს გვთავაზობენ ყოველკვირეულად. 2015 წლის ერთ-ერთი მთავარი მოვლენა იყო ბასიანის შექმნა. თავის კონცეფციით არის ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა, რაც ბოლო წლებში საერთოდ საქართველოში გაკეთებულა. რადგანაც თქვა ბასიანი ორიენტირდება არის მთლიანად მუსიკა. უკვე ჩამოვიდა ძალიან მრავალი არტისტი. პირადად მე ვერც ვფიქრებდი წელიწად ნახევრის წინ, რომ აი მორის ვან ოსვალდს აქ ვიხილავდი ოდესმე რა. სხვა მნიშვნელოვანი არტისტები ჩამოვიდნენ და უკვე ეს ისე როგორ არის, არტისტები ჩამოდიოდნენ, მაგრამ მიდგომა არის რა ამ შემთხვევაში სხვა. ეს არის უკვე მუდმივი პროცესია. თუ მუდმივი პროცესი არის და არტისტი ჩამოვა, მიეცემა მივიწყებას. ამაც არტისტის გაცნობა საზოგადოებისთვის კიდევ ცალკეთეა, მაგრამ ასე უკვე ბასიანი აკეთებს რა. თავისი ძალიან სწორი მიდგომით, რომ ინტერნეტში უკვე ბლოკპოსტებს დებს და აცნობს ადამიანს. ანუ ეს არის შემეცნება და არა მარტო გართობა. ყველა კლუბმა მეტნაკლებად თავისი ნიშა დაიჭირა. ანუ ბასიანი გვთავაზობს თანამედროვე ევროპაში დღეს რა ხდება, დღევანდელ ტრენდს გვაცნობს. მტკვარს მაგალითად უფრო ექსპერიმენტული ტიპები ჩამოყოს. გალერიმაც, დიდი გალერიზე მაგ საუბარი, მეტნაკლებად რაღაც თავისი გზა აირჩია. როდესაც ერთმანეთს არ კვეთს სხვადასხვა კლუბების საუნდი, თქვათ თვითონ ბრენდინგი, ზოგადად მუსიკალური ბრენდინგის თვალსაზრისით და დეკორატიულადაც და ვიზუალურადაც, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ანუ პოზიციონირებას ახდენენ რა და ნენელა მომხმარებელს იჩენს. მომხმარებელი უკვე მომხმარებელს არ ჭირდება მხოლოდ საგულაოდ წასვლა სადმე ივენტზე. ეს უკვე არის მუსიკალური თვალსაზრისით განსხვავება. იმდენად მრავალფეროვანი მუსიკალური სპექტრის შეთავაზა თვითონ კლუბებმა, რომლებიც საქართველოში არიან წარმოდგენილი, მსმენელს, რომ ამ ფესტივალებზეც იმოქმედა. ანუ უფრო და უფრო იზრდება მსმენელი. ის ფესტივალები, რაც გამართა, ელექტრონული ფესტივალი იქნებოდა თუ არა ელექტრონული ფესტივალი, ძალიან მაღალი ხარისხის არტისტებით იყო დაკომპლექტებული, იმიტომ რომ იგივე ბლიკის ფესტივალზე, რომელიც ბათუმში გამართა, ჟუან ატკინსი იყო ჩამოსული. ჟუან ატკინსი რომ არა, ტექნო უბრალოდ არის არსებობს და ერთ-ერთი მთავარი ძალა არის, რომელმაც ეს ტექნო დეტროიტიდან წამოიღო. ასევე 2015 წელს სამივე ეგრეთ წოდებული შემქმნელი მამა ტექნოსი თბილისზე წვია. ესეც ესეთი მნიშვნელოვანი ფაქტია, არ ამგონია ბევრი ქვეყანა იყოს ჩვენაირი ქვეყანა, ახლა გერმანიაზე, დიდ ბრიტანეთზე არ მაქვს საუბარი და საფრანგეთზე, სადაც ერთ წელს ადამიანს საშუალება აქვს ტექნოს შემქმნელები მოისმინოს, ამასთან ერთად ის ხალხი და იმ ლეიბლის წარმომადგენლები მოისმინონ, რომლებიც ტრენდს ქნიან დღევანდელ მუსიკაში. ეს არ გიგლინგის წარმომადგენლები იქნებიან, ოდენ ელექტრონიკსის წარმომადგენლები თუ რომელიმე სხვა. კარგი იყო ასევე ისიც, რომ ის ალთევიჟენ ფესტივალი რა სტარდება, თუ წინა წლებში თუ შედარებით ჩემი აზრით ყოველ შემთხვევაში დაბალი ხარისხის არტისტები ჩამოყავთ. ნუ დაბალი რა, ის არტისტები, რომლებმაც უკვე თავი ერთ დრო მოჭამეს და დღეს აღარ არიან აქტუალურები, წელს ესე შეიცვალა და ისეთი არტისტები ჩამოვიდნენ ჩვენთან, როგორც Open Skin არის, არქივი არის, ასევე Placebo იყო. Wolf Ramis ჩამოყანა იყო პირველი ესეთი ექსპერიმენტალური ნაბიჯი. ვფიქრობ, რომ ეს ამ წლის ესეთი დიდი ბუმი, ესეთი არტისტების ჩამოყანით უფრო მეტად იმოქმედებს 2016 წლის სმენელის გაზრდისთვის და მათი მზაობისთვის, რომ 2016 წელს უფრო ესეთი პროდუქტი დავდოთ ჩვენ. ძალიან გამიჭირდება გავხსენო ქართველი არტისტები და მათი ალბომები, რომლებმაც რამე შექმნეს. ერთადერთი რაც მახსენდება, ჩემი ქალაქის პროექტი როცა იყო, როდესაც სხვადასხვა ჰიპ-ჰოპ არტისტებმა თითო-თითო ტრეკი შექმნეს თავიანთ ქალაქზე. მე დავინახე, რასაც შენ თვალს არიდებ, თქვი, თქვი, მე დავინახე.
SFX-ის ტრეკი მე ძალიან მომეწონა და ასევე ძალიან კარგი იყო კაზი ჯაზის ნამღერი თავის ხალხს. ვინც თქვათ მე მომეწონა ვიყავდი ამას ტუსია ბერიძეს, ანუ 2015 წლის დასაწყისში გამოუშვა ალბომი Into the Nerves. ტუსიასაც დამახასიათებელი მელოდიური, მელანქოლიური და საკმაოდ წყნარი მშვიდი ალბომი, ამბიენტი. ყავს ნიჭიერი ტიპები, რომლებიც თქვათ უკვე არიან გასულები. უფრო მეტ შეუძლია გასვლა. ამისთვის არის უფრო მეტი მონდომება საჭირო რა. პირველ რიგში არის მონდომება ის, რომ ვერ გაცვლი შენს ნამუშევარს კომერციულად საქართველოს ბაზარზე, მაგრამ უნდა ინებოდა რა ზონეზე მიეწნო ხმარო აქ გახდე რაცნაირად წარმატებული, შენ უკვე გახდები უკვე შენ უცხოეთშიც რა.